Vinga xteba naționaluri mozdraobis tavșdomare, qualaze didi partiis tavșdomaris postis dasakaveblad brzola daçqebulia. Partiis centraluropiši dges konsultatsiebi gaimarta, rogorc tsnobili gaxda sheikvneba specialuri samushao jgupi, romelits chida partiuli archevnebis chatarebis tsesebs daadgens. Am etapze partiaši archevnebis chatarebis tarixi utsnobia. Politsabchos archevnebma unda gadaçqitos melia tavșdomaris posts, vadis amozurvamde datovebs tu kidev ertkhel miigebs partiis khemzvanelis legitimatsias. Qualaze Didi opozițiuri partiei Shekrebas, Melias Moțineam de Gebi, Arestrebodnen, Isini Vins partiei Tamjdomaris Kadarcheva, Sajarod Moitchoves, Darzmane Bulebi, Ariandrom, Nika Melias, Bevri Hirseuli concurentie Goleba. Ce am candidatura să argan ușilau, Tamjdomaris post. Levan Khabeishvili se cheamă, dar cum ar trece la... Levan Khabeishvili se candidatura genul Dadges, dar ce am de dezvoltat. Esaris delegate bisie, esaris Titon Khrilov, bisa organizație, sa ghit hebi, rodis chatardeba, sa chatardeba. Amas, erti șehuedrit, ragați erti formalizebul, consultație, bit schadia, ver moherhteba. Vinz Dasahelden, Maciori, Zogi Meti, Haris, Zogi Nak, Isini, ce mi megovre biarian, da ce mi tanamebzole biarian, samim tavari principii unde ai costatului am arceunebis dros. Pirveli, ce ni se tic esi unda condes arceunebis, rom litats, rom ceavat arept arceunebis. Aravis, ce ens arcet normalur da sagad moazrone, cerstum, hardam cerst, arca zugadobis, hoat armat gelebs, arunda condet arena eriecui, es arceunebi, samartliana da sora chatarda tu. Snobilia rom archevnebshi Melias konkurentebi Georgi Chaladze da Georgi Mumladze ignebian. Orive madgani partiis mokmet tavjdomarestan, Nika Meliastan tsave dapirispirebashi imqopeba. Gamurizxuli ar aris konkursantebis sias. Levan Khabeishvilits daematos. Vrseldeba informatsia rom tavjdomareobis kandidatebs shoris shesadzloa Levan Varshalomidzets iqos. Me rogorc tsetan natsionalmozdravobis khardamcheri da tanamebzol tslebis ganmlobashi sheuzdebeli ese ushidat uqur arsebul vitarobas, rotsa partia praktikulat ar chamoshil da unaro. Unde au îndrumarea, băieți, rătăs, cuvântul și arsul problemele de gămuț, este vreun pasul cu suverana irat, Rusia oligarhi, au tăiat la perspectivă drumul, și mulți strom, cei care și mogui clas, cuvântul său președinte, romul, sunt sartoși, s-a zgadat de smirag, iar bila Putin, Putin inspirat patim brada, asta e cu pasul, cu apoi patim brada, nica guarami, nica guarami, romul, s-a zgadat haus, frumos, romul, s-a zgadat haus, s-a zgadat haus, europarlamentar. Eurosapcio, asta e scoa na politica patimului Costiheși, dar am punze, imișnat s-a trăit, ceva uitro, da, vaizlu, datum, sau des. Bizina Ivan Shuli, este rusul oligarh, am și nasot, hedat, asta Facebook se activează scolot, dar asta media activează partea iscrenes. Și au luat catastrofa. Zalian Cargia, un parte este tavșdomare, data, da, tavșdomare, sa ce nu e bis, chatare, ba se cam tavare, rom, este mala peri, muhte, stroula, troze, da, inișnă, politicuri, sapcio, schdoma, rom, vibgelot, rodi chatar de ba, e sa ce nu e bis, am partea, au, Zalian Beuri, hirseuli lideri, Cargia, rom, cu eram de nimic, candidatia, da, sa helebuli, vinic neba partea, este tavșdomare, vinic neba politicuri, sapcio, sa ce nu e bis, vinic nebia, sam din o sa rebi, e super, unda, gadat, cuitos, ce nu e asobit, atasmam, hard. Sva opozițiuri partiebi, ambobend rom naționalurma mozdraobam, și da politicuri sakithebi tavadunda gadaçqitos, holo martul partiaši ar gamoricxaven rom procesi shesadzloa naționaluri mozdraobis dashlit dasruldes. Chveni amutsana aris zlieri ertiani prodasavluri opozitsiuri fronti. Zlieri ertiani prodasavluri fronti ar gamova zlieri prodasavluri partiebis gareshi. Naționalmozdraobași arsebul crizisi, problema unde gadaçqitos naționalmozdraobis tsevrebma, naționalmozdraobis khardaçerebma da chemi mkhridan jgvisavleba ar ikneba, sori, ratkoma unda maqs pozitsia, ratkoma unda maqs shepaseba, tsarmodgenats maqs ra tsdeba daakhlobit naționalmozdraobași, magram es aris naționalmozdraobis tsevrebis da mkhardaçerebis gadasaçqva. Me usurveb qela sva politikur partias, rom demokratiuli protsesebis shedegad ce am ocolit nedea că dați cu toți un coi la pieri. Este mati sacmia, mati pasuiz gebluba, patcaurebis, liderebis, da, rogur ce am ocolit de vian, își cineva realuba. Me am sacit și armac arts interesi, arts mosazreba, arts rames veli. Nica melia tavjdomare iqo da aris, mastan zalian sacmiani da civiluri urtiertobebi mkonda da maqs. Khualdaze gra ikneba nakhot. Rastats dastes imas moimki. Es radikali ქვეყნის ინტერესების საზიანოდ მოქმედი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ჰქვია თავის სატელიტებთან ერთად, თქვენ ხედავდით, რომ ითხოვდა რაღაც არჩევნებს და როგორც ჩანს, იმდენი მონდომებით და ისეთი მონდომებით შეუდგნენ ამ საქმეს, რომ საკუთარ პარტიაში
მიიღებენ ამ ყველაფერს. Ეს არის რეალური სახე იმისა, როგორი არ უნდა იყოს პოლიტიკური პარტია ზოგადად, რომელიც მტრობს ქვეყანას და რომელიც აზიანებს ქვეყნის იმიჯს და რომელიც აზიანებს საკუთარი მოსახლეობის და საზოგადოების ინტერესებს. საზოგადოებას ისინი ვერ უმალავენ იმ კონკრეტულ მიზნებს, რომელიც საკუთარ ინტერესებზე არის ორიენტირებული, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ოლიგარქ კეზერაშვილის დაფინანსებას და მისგან დაფინანსების მოპოვებას. ჩვენ ნახეთ რამდენიმე თვითონ როგორი შიდა თავდასხმები მოხდა ერთმანეთზე სწორედ აი ამ ფინანსური მხარდაჭერის გადასანაწილებლად და ხედავთ რომ ეს პროცესები უკვე აბსოლუტურად ქაოტურ მდგომარეობას იღებს. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ნიკანორ მელია იქნება ჩალაძე თუ რომელ წარმომადგენელი იქნება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. ამ პარტიამ თავისი ყველანაირი რესურსი ამოწურა. საქართველოს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ნაციონალური მოძრაობის წევრთა ნაწილი პარტიის ახალი თავმჯდომარის არჩევას ითხოვს. ამ საკითხზე პოლიტიკოსების ერთმა ჯგუფმა 9 ნოემბერს პრესკონფერენცია გამართა. ირაკლი ნადირაძესა და ნაციონალური მოძრაობის რეგიონების ხელმძღვანელებს მეტი ლეგიტიმაციით არჩეული თავმჯდომარე უფრო მოქნილი და აქტიური პარტია სურდა. გამოსავალს ახალ არჩევნებში ხედავენ. ნიკა მელიამ გამოწვევა მიიღო და შიდა პარტიულ არჩევნებში ბრძოლა დაანონსა. გათავისუფლეთ ნიკა გვარამი ახლავე ამ სათაურით ლიბერალთა და დემოკრატთა ალიანსი ევროპისთვის ნიკა გვარამიას გათავისუფლებას ითხოვს და შესაბამის წერილს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს ელექტრონულ ფოსტაზე უგზავნის. ალდეს წევრები ამბობენ, რომ ევროპულ გზაზე საქართველოს პირველი ნაბიჯი ოპოზიციონერი ჟურნალისტის ნიკა გვარამიას გათავისუფლებაა, რომლის მიმართაც განაჩენი ყალბი ბრალდებებით გამოიტანეს. პარტიის წევრებმა ნიკა გვარამიას გათავისუფლების მოთხოვნით ვიდეო ტვიტერზეც გავრცელეს და მოქალაქეებს მოუწოდეს ანალოგიური მოთხოვნით ღარიბაშვილს მეილი გაუგზავნონ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ელექტრონულ ფოსტაზე შეტყობინებების შემდეგი სათაურებით მიიღო: გაათავისუფლეთ ნიკა გვარამი ახლავე. საქართველოს ჭირდება თავისუფალი და დამოუკიდებელი მედია. საქართველო იმსახურებს ევროკავშირში გაწევრიანებას. ალდე, მოუწოდებს საქართველოს მთავრობას და უპოვნებლივ გაათავისუფლოს ტელეკომპანია. მთავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია. პრესის თავისუფლება რატომ მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის? არამედ არის დემოკრატია. საქართველოს ევროპული მომავლის გასაღები ეკონომიკურ პარტნიორობაში, რაც ხაზგასმულია საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმებაში. განსაკუთრებულ როლს ასრულებენ მცირე და საშუალო საწარმოები, რომელთაც აქვთ პოტენციალი ხელი შეუწყონ ქვეყანაში მეწარმეობის განვითარებას. ვიმედოვნებ, რომ საქართველოს პოლიტიკური ელიტა, საქართველოს მთავრობა დაიწყებს სწრაფ ცვლილებებს პოლიტიკურ კლიმატთან, პოლიტიკურ კულტურასთან, კანონის უზენაესობასა და ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ საკითხებზე. ვლადიმერ პუტინი გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ძირი გამოუთხაროს ქართულ ევროპულ მეგობრობას, ნდობას მისწრაფებებს, ისევე როგორც ქართულ ევროპულ ბიზნესებს. ჩვენ არ უნდა დავუშვათ, რომ ეს მოხდეს. ევროპარლამენტარები სამგზავნილებს უპრეცედენტოს უწოდებს ოპოზიცია. სტრატეგია აღმაშენებელის წევრი სერგო ჩიხლაძე აცხადებს, რომ უპრეცედენტოა, როდესაც ევროპარლამენტარები ოფიციალურ წერილებს საქართველოს პრემიერ-მინისტრს ოფიციალურ მეილზე უგზავნიან. ჩიხლაძის თქმით, სწორედ სამი ოპოზიციური პარტიის ევროპელ კოლეგებთან სისტემური მუშაობის შედეგად გადაწყდა, რომ ისინი საქართველოს ევროკავშირში გასაწევრიანებლად და სტატუსის მისაღებად ერთ-ერთი მთავარი ლობისტები გახდებიან. დაიგეგმა საქართველოს მხარდამჭერი კამპანიაც, რომელიც რამდენიმე ეტაპად გაგრძელდება. ეს მიღწეული იქნა სამი პარტიის სტრატეგია აღმაშენებლის გირჩი მეტი თავისუფლების და დროას სისტემური ყოველდღიური მუშაობის ჩვენ ევროპელ პარტნიორებთან. დაიგეგმა კამპანიური ხასიათის მხარდაჭერა საქართველოსი და პირველი ეტაპი ჩვენ გუშინ ვნახეთ კონკრეტული გზავნილებით. ეს არის მხარდაჭერა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, ეს არის ნიკა გვარამიას დაუყოვნებლივი გათავისუფლება, როგორც ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი საქართველოსი ევროპის გზაზე, მედიის წინააღმდეგ შეთითხმული საქმეების დაუყოვნებლივ შეწყვეტა. იგულისხმება მთავარის ტევეპირველის ფორმულას, მათი დამფუძნებლების წინააღმდეგ პოლიტიკურად მოტივირებული საქმეების შეწყვეტა. ევროპარლამენტარები, ევროსტრუქტურის მაღალი თანამდებობის პირები ერთიანდებიან
და ერთობლივ წერილს უგზავნიან ოფიციალურად პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს ერთადერთი მოთხოვნით: ნიკა გვარამიას გათავისუფლება და პოლიტიკური მართლმსაჯულების დასრულება ამ ქვეყანაში. ეს არის პირველი ასეთი უპრეცედენტო აქტი, რომელიც ევროპის კონტინენტზე ხდება. ქართული ოცნების მიერ პოლიტიკურად მოტივირებული საქმეებიდან გვარამიას საქმე კიდევ უფრო გამოირჩევა თავისი უტიფრობით, რომელიც აბსურდული ბრალდებით არის დაკავებული, და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ევროკავშირის ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ საქართველოში არ არსებობდეს პოლიტიკური პატიმრები, რადგან ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გამორიცხული აქვს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. ქართული ოცნება თვითონ არის დაინტერესებული საქართველო მოაქციოს ყველანაირ იზოლაციაში და მოუკლას ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანების პერსპექტივა. ქართულ ოცნებაში კი ევროპარლამენტარების მოწოდება ნიკა გვარამიას გათავისუფლებასთან დაკავშირებით ალოგიკურად მიაჩნიათ. ამბობენ, რომ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის დაკავშირება კრიმინალის გათავისუფლებასთან შეუსაბამოა. უფრო მეტიც, მართველი გუნდის წევრებს მიაჩნიათ, რომ ALDE-ს განცხადება სასამართლო გადაწყვეტილებაში ჩარევის და წნეხის მოხდენის მცდელობაა. აბსოლუტურად ალოგიკური არის ევროკავშირის კანდიდატის წევრობის დაკავშირება კრიმინალის განთავისუფლებასთან. ეს არის მიუღებელი და წარმოუდგენელი, და ეს არის კიდევ ერთი მცდელობა სასამართლოს მიერ კონკრეტულ არგუმენტებზე დაფუძნებით მიღებულ გადაწყვეტილებაში ჩარევის და სასამართლოზე გარკვეული წნეხის მოხდენის. ნიკა გვარამიას თუ ნებისმიერი სხვა ადამიანის პოლიტიკურ პატიმრად წარმოჩენის მცდელობა, ეს არის ქვეყნის დამაზიანებელი და აბსოლუტურად არამეგობრული განწყობა მათი მხრიდან. რეალობა უნდა ევროპარლამენტარებმა დაინახონ და რეალობა უნდა გაათვითცნობიერა. რა თქმა უნდა, ვიღაცები ვერ ხედავენ თავისი პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე. უნდა თქვან ამ ევროპარლამენტარებმა, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება რეალობაა თუ არა, საქართველოს სასამართლოების გადაწყვეტილება რეალობაა თუ არა, და მაგის მერე უნდა ილაპარაკონ ვიღაცის შეწყალებას. ოლიგარქიზაციის შესახებ კანონს დღეს იურიდიულ კომიტეტზე მეორე მოსმენით იხილავენ პროექტს, რომელიც უკრაინის მაგალითზეა შემუშავებული. დეპუტატებმა მუხლობრივად უნდა განიხილონ. ოპოზიციის ნაწილი კანონ პროექტს მხარს არ უჭერს და არც კომიტეტის ხდომას ესწრება. თვლიან, რომ ოლიგარქიზაციის შესახებ კანონ პროექტი არ ასახავს საქართველოში არსებულ რეალობას და ქართული ოცნება ოლიგარქიის მნიშვნელობას სწორად ვერ იაზრებს. მათ საქართველოსა და ბიძინა ივანიშვილის შორის არჩევანი გააკეთეს ივანიშვილის სასარგებლოდ. ევროპელებმა გაგვიღეს კარი, რომ ღიაა საქართველოს კარი თქვენთვის, მაგრამ ამ კარში კიდე გუშინ თქვი და გავიმეორებ, ჩაწვა კობახიძე, ღარიბაშვილი და ივანიშვილი და არ გუშვებენ ევროპისკენ. აი ეს არის რეალობა დეოლიგარქიზაციის კანონთან დაკავშირებით. ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რომ რისკი, რასაც ქმნის ოცნებაი ამ ფასადური და ზოგიერთ შემთხვევაში არც კი ფასადური, ესე ვთქვათ, ფასადურიც კი რომ არ არის ისეთი ეგრეთ წოდებული რეფორმების გატარებით, ამითი საფრთხეს უქმნის ქვეყნის მომავალს და ქვეყნის ევროინტეგრაციას. ოპოზიციის კრიტიკას აბსურდულს უწოდებენ მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ევროკომისიის რეკომენდაციის შესრულებაში ოპონენტების მხრიდან ხელშეშლა იკვეთება, თუმცა მათი თქმით დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონს მაინც მიიღებენ, რადგან მთავარი მიზანი კანდიდატის სტატუსის მოპოვებაა. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში აღებული გვაქვს სოფლიოში ერთადერთი მოქმედი კანონმდებლობა, რომელსაც ევროკავშირისგან აქვს მაღალი შეფასება მიცემული, მათ შორის ოპოზიციისაგან, კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობისაგან. უბრალოდ მათ დღეს აღარ აწყობთ ამ კანონის მიღება, ამ შინაარსით, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ეს კანონი შეიძლება ოპოზიციასაც შეეხოს. ეს არის მათი, ასე ვთქვათ, მოტივაცია მთავარი. თურმე მათ შეუძლიათ უფრო უკეთესი და რეალური შემოგთავაზონ, როგორც ისინი აცხადებენ, ალბათ მიიღებენ ამაში მონაწილეობას და რამე კონკრეტულ შემოგთავაზებენ. კრიტიკას შეეშვან იმაზე, რაზეც ამბობდნენ, რომ კარგია, და ჩვენ ნახეთ, რომ არაერთი მაღალჩინოსანი ევროპელისგან გვაქვს გაცხადებული კონკრეტული განცხადება იმ თაობაზე, რომ მიესალმებოდნენ უკრაინაში თავის დროზე ამ კანონის მიღებას, და შესაბამისად, თუ კი რაიმე ცვლილებაზე არის საუბარი, ისინი მივიდნენ კომიტეტზე, მოვიდნენ პლენარულ სხდომაზე, დააყენონ კონკრეტული საკითხები შესაბამისი არგუმენტაციით, გაიმართება მსჯელობა და მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილება. დეოლიგარქიზაცია ერთ-ერთი მოთხოვნა იმ 12 პუნქტიდან, რომელიც საქართველოს ევროკავშირის
მერის კანდიდატის სტატუსის მინიჭებისთვის უნდა შეასრულოს ქართული ოცნების დეპუტატების მიერ მომზადებული პროექტი უკრაინულ მოდელს ეფუძნება. მხოლოდ ერთი განსხვავებით, ოლიგარქს უკრაინაში პრეზიდენტს დაქვემდებარებული საბჭო, საქართველოში კი პარლამენტი დაადგენს. ოლიგარქად მიიჩნევა ის პირი, ვისაც საარსებო მინიმუმზე მილიონჯერ მეტი შემოსავალი აქვს, მონაწილეობს პოლიტიკაში და აქვს გავლენა მედიაზე. Ქალაქი ხერსონი დეოკუპირებულია. ცენტრალურ მოედანზე უკვე უკრაინის დროშა ფრიალებს. დილიდან მოსახლეობა ხერსონის ქუჩებში უკრაინის დროშებით გამოვიდა. ისინი სიგნალებით და შეძახილებით ოკუპანტების განდევნას ეიმობენ. Ucrainelebi Khersonis olkhshi mzime brzolebis shemdeg shevidnen. Rusetis armiam ki ukan daixia isini pozitsieebs Dnepris martsxena sanapiroze da Zaporozhyes olkhshi amagreben. Am droistvis Ukrainis armiam Khersonis olkhis uge 41 dasakhleba gaatavisupla. Deokupirebul territoriebze isev Ukrainis drosha dabrunda. Mosakhleoba Khersonis kuchebshi aghmartul rusul droshebs da simbolikebs tavatkhebs. Ukrainis prezidentma meomrebs gmirulad brzol ის მადლობა გადაუხადა. ვოლოდიმირ ზელენსკი ამბობს, რომ ფრონტის ხაზსა და დიპლომატიურ ველზე ბრძოლა ჯერ კიდევ გრძელდება. Сьогодні маємо хороші новини з півдня. Карги амбави гвоқ самхретидан Украинис дрошебис рицхи, ромлебиц убрундебиан тавиант кутнилат гэс мимдинаре тавдацвити операциис парглебши укве атобит арис. 41 дасахлебули пункти гатависупда. Мадлоба ყველა ჩვენს გმირს, ვინც უზრუნველყოფს ამ წინსვლას. Მიუხედავად იმისა, რომ გახარებულები ვართ, უნდა გვახსოვდეს ახლა და სამუდამოდ, რას ნიშნავს ეს წინსვლა ჩვენი თავდაცვის ძალების ყოველი ნაბიჯი წარმოადგენს. Ucrainelebis თავისუფლებისთვის გაღებულ სიცოცხლეს ბოლომდე უნდა გავიაროთ ეს გზა ბრძოლის ველსა და დიპლომატიაში იმისთვის რომ ჩვენი დროშები უკრაინის დროშები აღიმართოს მთელ ჩვენს მიწაზე და აღარასდროს მტრის სამფერი დროშები. Херсонის მარჯვენა სანაპიროდან გასვლის შემდეგ რუსმა ოკუპანტებმა ღამით ოლქის დეოკუპირებული ტერიტორიის მიმართულებით ავიაიერიშები დაიწყეს. დაზიანებულია სატელევიზიო ანძის გადამცემი ცენტრი და ენერგოინფრასტრუქტურა. დაიბომბა მდინარე დნეპრზე გამავალი ანტონოვსკის ხიდიც, რომელიც ხერსონის ოლქის მარჯვენა და მარცხენა სანაპიროებს ერთმანეთთან აკავშირებს. Telegram არხებში ვრცელდება კადრები, რომელშიც ჩანს, რომ ხიდის ცენტრალური მონაკვეთი მთლიანად ჩანგრეულია და მასზე გადაადგილება უკვე შეუძლებელია. Хотели на тот берег, да, попасть? Очень. На тот берег хотели попасть, да? Да. Там живёте, да? Да. Ну, за Херсонмотр. Херсонის გარდა რუსული ძალების სამიზნე ღამით ნიკოლაევიც გახდა ოკუპანტებმა რაკეტები დასახლებულ პუნქტებს, როლეს ჯუჯი მრავალსართულიან საცხოვრებელ კორპუს მოხდა. შენობა თითქმის სრულად განადგურებულია. დაბომბვის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, არიან დაშავებულებიც. Ადგილზე მაშველები მუშაობენ. თავდასხმას უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკიც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ეს იყო ტერორისტული სახელმწიფო სინიკური პასუხი უკრაინის შეერაღებული ძალების ფრონტზე მიღწეულ წარმატებებს. Რუსულმა ძალებმა თავდასხმა განახორციელეს ვინიცაზე, შედეგად ინფრასტრუქტურული ობიექტები დაზიანდა. Ოკუპანტებმა ნიკოლაევის მიმართულებით 3 რაკეტა ისროლეს, ერთი მრავალსართულიან კორპუს მოხვდა, შენობა დანგრეულია. Ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ნანგრევებიდან 7 ადამიანის ცხედარი ამოასვენეს, 2 ადამიანი კი დაშავდა, ისინი საავადმყოფოში გადაიყვანეს. Зиме витареба Украинის აღმოსავლეთ ფრონტზე რუსეთის საოკუპაციო ძალები უკრაინის ქალაქების მიმართულებით ინტენსიურ შეტევებს ახორციელებენ. ოკუპანტები ძირითადად ბახმუცსა და ავდიივკას უტევენ. ქალაქებში საცხოვრებელი კორპუსები და ინფრასტრუქტურა მთლიანად განადგურებულია. თუმცა რუსები აღმოსავლეთ ფრონტზე დიდ დანაკარგებს განიცდიან. უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით, ომის დაწყებიდან დღემდე უკვე 79400 რუსი ჯარისკაცი და 1000ობით სამხედრო ტექნიკაა განადგურებული.
Ucha mama sa shuli anticorupciuli mozdraobis inaamdeg Tbilisis saapelatsio samartloshi sakmeze pirveli protsesi gaimarta. Khevandel khtomaze saubari dziritadat proceduruli sakitkhebis ganxelvas da etmoshua mdgomobebze msheloba ki momdenos khtomistvis gadaido. Mama sa shuli anticorupciul mozdraobas tsilis tsamebashi adanashaulebs mozdraoba ki Tbilisis sakalako sasamartlos im gadazqotelebis gaukmebas sitkhos romlis mikhaditat organizatsiam 15000 lari unda gadaikhados da მამაცაშვილის შესახებ მოპოვებული ცნობები უარყოს. Მოძრაობის წევრების მტკიცებით უკრაინის მთავრობამ უჩა მამაცაშვილი დაასანქცირა, რითაც დასტურდება, რომ ის რუსებთან დაკავშირებული პირია. Მათი თქმით, ეგრეთ წოდებული კონცენტრების უკან სწორედ ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი იდგა. Რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე და დააკმაყოფილებს თუ არა ანტიკორუფციული მოძრაობის შუამდგომლობას ცნობილი 24 ნოემბერს გახდება. Შეგახსენებთ, რომ უჩა მამასაშვილმა ანტიკორუფციული მოძრაობის წევრებს სასამართლოში მას შემდეგ უჩივლა, რაც ის კონცენტრების თაღლითური სქემის 4 მთავარ მფარველს შორის დასახელდა. Მასკარადი გადაიდო და განახლდება 24 ნოემბერს 15 საათზე, სადაც კოლეგია გაგცემს პასუხს. Არის თუ არა ბატონი უჩა მამაცაშვილი სანქცირებული პირი და იზიარებს თუ არა ქართული მართსაჯულება იმას, რომ ბატონი უჩა მამაცაშვილი ბიძინა ივანიშვილის საყვარელი დეიდაშვილი არის სანქცირებული და ამავდროულად ეხმარება თუ არა რუსეთის ტერორისტულ სახელმწიფოს. Ეს მსჯელობა სასამართლოს მხრიდან ამ შუამდგომლობებზე არ იყო, პასუხი არ გაუწია სასამართლოს, უბრალოდ გადაიდო ამ შუამდგომლობების განხილვაც. Ჩვენი პოზიციაც კიდე დასაზუსტებელი და წარმოსადგენი იქნება ორივე შუამდგომლობაზე. Ეს არის მოწმეების დაკითხვა, რომლებიც პირველმა ინსტანციამ არ დააკმაყოფილა, ლევან ხაბეიშვილი მათ შორის. დღეს, როცა უკრაინის მთავრობამ და ვოლოდიმერ ზელენსკიმ მოაწერა ხელი დოკუმენტს, სადაც ოფიციალურად უჩა მამაცაშვილი და მისი ოჯახის წევრები არიან დასანქცირებულთა სიაში, არის მტკიცებულება, რომ უჩა მამაცაშვილი არ არის რიგითი ბიზნესმენი და ის არის ერთ-ერთი გავლენიანი ოლიგარქიული კლანის წევრი, რომელიც დღეს რუსული ტერორისტული სახელმწიფოს სასარგებლოდ მოქმედებს. Კომპანია RMG-ს მუშევანში ოქროს მოპოვებაზე ნებართვა განხილვის გარეშე მისცეს. სოციალური სამართლიანობის ცენტრი გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. ორგანიზაციის თქმით, გარემოს ეროვნულმა სააგენტომ 1 ნოემბერს ბოლნისის სოფელ მუშევანთან ოქროს მოპოვებაზე ნებართვა RMG-ზე კანონის დარღვევით გასცა, რასაც ორგანიზაცია სასამართლოში გაასაჩივრებს. სოციალური სამართლიანობის ცენტრი დარღვევებს შორის აღნიშნავს იმას, რომ პროცესში სათანადოდ არ მონაწილეობდა ადგილობრივი ეთნიკური უმცირესობა. სააგენტომ კი არ განიხილა და უგულებელყო სოციალური სამართლიანობის ცენტრისა და გარემოს დაცვითი ექსპერტების მიერ წარდგენილი შენიშვნები. მათივე ცნობით, მუშევანის მოსახლეობა წუხს, რომ ოქროს მოპოვების სამუშაოები სავარაუდოდ მნიშვნელოვან ზეგავლენას იქონიებს მათ სოფელზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ გადაწყვეტილება იყო უკანონო მთელი რიგი მიზეზების გამო. პირველი ეს იყო ის, რომ ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი კომენტარები და ისინი არც კი მიიღეს მხედველობაში და არც განიხილეს. ჩვენ შეგვატყობინეს, რომ ჩვენი კომენტარები წარდგენილი იყო ვადის გადაცილებით და ეს ასე არ იყო. ჩვენ აუცილებლად ვიდავებთ ამ გადაწყვეტილების კანონიერებაზე. სოფლის მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ ხელი მოაწერა უარზე, რომ ისინი ეწინააღმდეგებოდნენ RMG-ს მიერ ამ მოპოვებით სამუშაოებს, რომელიც 8 მეტრით არის დაშორებული სოფლიდან, რომელიც შესაძლოა მძიმე ნეგატიური გავლენები მოახდინოს და დააზარალოს სოფელი. მოსახლეობა ახლა ფიქრობს, რომ ისინი მიტოვებულები არიან, მათ მხარში არავინ არ დგას, არ არსებობს კანონი, რომელიც მათ ინტერესებს, მათ უფლებებს დაიცავს. უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, დაკავებული სატრანსპორტო საშუალებიდან ჯამში 65,780 ლარის ღირებულების 14,940 კოლოფი უაქციზო სიგარეტი ამოიღეს. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე სემუხლის პირველი, მეორე და მესამე ნაწილებით გრძელდება. დანაშაული 6-დან 8 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულში მხილებული პირებისგან, მათი საცხოვრებელი სახლებიდან და სატრანსპორტო საშუალებებიდან ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების ჯამში 25,380 კოლოფი უაქციზო სიგარეტი.
რომლის საერთო საბაზრო-ღირებულება 120 000-ს აღემატება. Ამავე დროს საგამოძიებო სამსახურის მიერ მიმდინარე წლის ოქტომბრის თვეში საქართველოს მასშტაბით გამოვლენილია მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის 34 ფაქტი. Ქართულ პოლონური კომპანია Delta Webes უპილოტო საფრენი აპარატების საწარმოს მშენებლობა დასკვნით ეტაპზეა. Საქართველოს თავდაცვის მინისტრმა დღეს საწარმოს მშენებლობა დაათვალიერა. ჯუანშერ ბურჭულაძემ აღნიშნა, რომ საწარმო უახლოეს მომავალში ქართული წარმოების უპილოტო საფრენი აპარატების გამოშვება შეძლებს. Სამხედრო მრეწველობის განვითარების მიზნით ŠPS Delta Webesა და საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შორის გაფორმდა ხელშეკრულებაც, რომელიც რეგიონში პირველი უპილოტო საფრენი აპარატების ტრენინგ ცენტრის Vă ასევე ჩვენ მოულნახულეთ სხვა ის პროექტები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ზოგადად სამხედრო წარმოებისთვის. Საქართველოში ბავშვთა ონკოჰემატოლოგიისა და ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის სამსახურის დაარსება იგეგმება. Მალე ინგოროყვა საუნივერსიტეტო კლინიკაში სრულფასოვან სამედიცინო მომსახურებას ონკოჰემატოლოგიური დაავადებების მქონე პატარა პაციენტებიც მიიღებენ. Ამის შესახებ დღეს შერატონ მეტეხი პალაში დარგის სპეციალისტებმა და უცხოელმა ექსპერტებმა ისაუბრეს. Კლინიკის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მოზრდილთა ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია საქართველოში ინგოროყვა საუნივერსიტეტო კლინიკაში 2017 წლიდან ხორციელდება. Მას შემდეგ პაციენტ საქმე შესაძლებლობა ქვეყნიდან გაუსვლელად მიიღონ ყველა სამედიცინო მომსახურება. დღეისათვის 500-მდე ტრანსპლანტაცია წარმატებით შესრულდა. Აღსანიშნავია, რომ ტრანსპლანტაციის დაფინანსება 2017 წლიდან ქალაქ თბილისის მერიამ დაიწყო. Შემდგომში სახელმწიფო დაფინანსებით აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში მცხოვრები პირებით სარგებლობდნენ და დღეისათვის ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის პროგრამით სარგებლობა საქართველოს ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია. Vin gahteba naționaluri mozraobis tamjdomare, qualaze didi partiis tamjdomaris postis dasakaveblad brzola daçqebulia. Partiis centralur ofisi dges konsultatsiebi gaimarta, rogorc tsnobili gahta sheikneba specialuri samushao jgupi, romelits chida partiuli archevnebis chatarebis tsesebs daadgens. Am etapze partiashi archevnebis chatarebis tarighi utsnobia. Politsabchos archevnebma unda gadaçqitos melia tamjdomaris posts, vadis amozurvamde datovebs tu kide vertkhel miigebs partiis khemzvanelis legitimatsias. Qualaze დიდი ოპოზიციური პარტიის შეკრებას მელიას მოწინააღმდეგეები არ ესწრებოდნენ. ისინი, ვინც პარტიის თავმჯდომარის გადარჩევა საჯაროდ მოითხოვეს, დარწმუნებულები არიან, რომ ნიკა მელიას ბევრი ღირსეული კონკურენტი ეყოლება. Ჩემ კანდიდატურას არ განვიხილავ თავმჯდომარის პოსტზე. ლევან ხაბეიშვილს ექნება თქვენი მხარდაჭერა? ლევან ხაბეიშვილს კანდიდატურა ჯერ უნდა დადგეს და შემდეგ ვისაუბროთ. ეს არის დელეგატების სიები, ეს არის თვითონ ყრილობის საორგანიზაციო საკითხები, როდის ჩატარდება, სად ჩატარდება. Ამას ერთი შეხვედრით, რაღაც ერთი ფორმალიზებული კონსულტაციები ცხადია ვერ მოხერხდება. ვინც დასახელდნენ მათ შორის ზოგი მეტი ხარისხი, ზოგი ნაკლებით, ისინი ჩემი მეგობრები არიან და ჩემი თანამებრძოლები არიან. Სამი მთავარი პრინციპი უნდა იყოს დაცული ამ არჩევნების დროს. პირველი, ჩვენ ისეთი წესი უნდა გქონდეს არჩევნების, რომ ჩავატარებთ არჩევნებს, არავის ჩვენს არცერთ ნორმალურ და საღადმოაზროვნე წევრს თუ მხარდამჭერს, არც საზოგადოების სხვა წარმომადგენლებს არ უნდა გქონდეთ არანაირი ეჭვი ეს არჩევნები სამართლიანად და სწორად ჩატარდა თუ არა. ცნობილია, რომ არჩევნებში მელიას კონკურენტები გიორგი ჩალაძე და გიორგი მუმლაძე იქნებიან. ორივე მათგანი პარტიის მოქმედ თავმჯდომარესთან, ნიკა მელიასთან წვავე დაპირისპირებაში იმყოფება. გამორიცხული არ არის კონკურსანტების სიას. ლევან ხაბეიშვილიც დაემატოს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ თავმჯდომარეობის კანდიდატებს შორის შესაძლოა ლევან ვარშალომიძეც იყოს. მე როგორც ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და თანამებრძოლი წლების განმავლობაში შეუძლებელი ესე უშვილოდ უყურო არსებულ ვითარებას, როცა პარტია პრაქტიკულად არის ჩამოშლილი და უნარო უმწეო იმ მდგომარეობაში, როცა ქვეყნისში არსებულ პრობლემებს და გამოწვევს ვერ პასუხობს ვერანაირად რუსი ოლიგარქი, რა ვიცი, ყველაფერს კადრულობს იმისთვის, რომ ციხეში მოგვიკლას ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, რომელიც საერთაშორისო საზოგადოების მიერ აღიარებულია პუტინის პირად პატიმრად, ასევე ყავს სხვა პოლიტ პატიმრები, ნიკა გვარამი, რომელიც ასევე გათავისუფლებას, რომელიც გათავისუფლებას ასევე ითხოვს ევროპარლამენტი და კლიმატ ევროსაბჭო, ასე სხვა პოლიტ პატიმრები ყავს ციხეში და ამ ფონზე იმის ნაცვლად, რომ შევავიწროთ და ვაიძულოთ დათუნებზე წავიდეს ბიძინა ივანიშვილი, ეს რუსი ოლიგარქი, ამის ნაცვლად ხედავთ, ასე ფეისბუქზე აქტივობებს ხოლოდ და რაღაცა მედია აქტივობებს პარტიის მხრიდან. Ეს შოულევრი კატასტროფა არის. ძალიან კარგია, რომ პარტიის თავმჯდომარე
დათანხმდა თავმჯდომარის არჩევნების ჩატარებას. ეხლა მთავარია, რომ ეს ყველაფერი მოხდეს დროულად, დროზე დაინიშნოს პოლიტიკური საბჭოს სხდომა, რომ ვიბრჯელოთ, როდის ჩატარდება ეს არჩევნები. ამ პარტიას ყავს ძალიან ბევრი ღირსეული ლიდერი, კარგია, რომ უკვე რამდენიმე კანდიდატია დასახელებული. ვინ იქნება პარტიის თავმჯდომარე, ვინ იქნება პოლიტიკური საბჭოს წევრები, ან ვინ იქნებიან სამდინოს წევრები, ეს უკვე უნდა გადაწყვიტოს ჩვენმა ასობით ათასმა მხარდამჭერმა. Სხვა ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ შიდა პოლიტიკური საკითხები თავად უნდა გადაწყვიტოს, ხოლო მართულ პარტიაში არ გამორიცხავენ, რომ პროცესი შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის დაშლით დასრულდეს. ჩვენი ამოცანა არის ძლიერი ერთიანი პროდასავლური ოპოზიციური ფრონტი. ძლიერი ერთიანი პროდასავლური ფრონტი არ გამოვა ძლიერი პროდასავლური პარტიების გარეშე. Ნაციონალურობაში არსებული კრიზისი, პრობლემა უნდა გადაწყვიტოს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა, ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებმა და ჩემი მხრიდან ჯგუფის წავლება არ იქნება სწორი, რა თქმა უნდა, მაქვს პოზიცია, რა თქმა უნდა, მაქვს შეფასება, წარმოდგენაც მაქვს, რა ხდება დაახლოებით ნაციონალურ მოძრაობაში, მაგრამ ეს არის ნაციონალური მოძრაობის წევრების და მხარდამჭერების გადასაწყვეტი. მე ვუსურვებ ყველა სხვა პოლიტიკურ პარტიას, რომ დემოკრატიული პროცესების შედეგად ჩამოყალიბდნენ და გადაწყვიტონ ყველაფერი. ეს მათი საქმეა, მათი პასუხისგებლობა, წევრების, ლიდერების და როგორ ჩამოყალიბდებიან, ის იქნება რეალობა. მე ამ საკითხში არ მაქვს არც ინტერესი, არც მოსაზრება, არც რამეს ველი. ნიკა მელია თავმჯდომარე იყო და არის, მასთან ძალიან საქმიანი და ცივილური ურთიერთობები მქონდა და მაქვს. ხვალდაზე რა იქნება, ნახავთ. რასაც დასდეს, იმას მოიმკი. ეს რადიკალი ქვეყნის ინტერესების საზიანოდ მოქმედი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ჰქვია თავის სატელიტებთან ერთად, თქვენ ხედავდით, რომ ითხოვდა რაღაც არჩევნებს და როგორც ჩანს, იმდენი მონდომებით და ისეთი მონდომებით შეუდგნენ ამ საქმეს, რომ საკუთარ პარტიაში მიიღებენ ამ ყველაფერს. ეს არის რეალური სახე იმისა, როგორი არ უნდა იყოს პოლიტიკური პარტია ზოგადად, რომელიც მტრობს ქვეყანას და რომელიც აზიანებს ქვეყნის იმიჯს და რომელიც აზიანებს საკუთარი მოსახლეობის და საზოგადოების ინტერესებს. საზოგადოებას ისინი ვერ უმალავენ იმ კონკრეტულ მიზნებს, რომელიც საკუთარი ინტერესებზე არის ორიენტირებული, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ოლიგარქ კეზერაშვილის დაფინანსებას და მისგან დაფინანსების მოპოვებას. ჩვენ ნახეთ რამდენიმე თვის წინ, როგორი შიდა თავდასხმები მოხდა ერთმანეთზე, სწორედ აი ამ ფინანსური მხარდაჭერის გადასანაწილებლად, და ვხედავთ, რომ ეს პროცესები უკვე აბსოლუტურად ქაოტურ მდგომარეობას იღებს. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ნიკანორ მელია იქნება ჩალაძე თუ რომელ წარმომადგენელი იქნება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. ამ პარტიამ თავისი ყველანაირი რესურსი ამოწურა. საქართველოს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ნაციონალური მოძრაობის წევრთა ნაწილი პარტიის ახალი თავმჯდომარის არჩევას ითხოვს. ამ საკითხზე პოლიტიკოსების ერთმა ჯგუფმა 9 ნოემბერს პრესკონფერენცია გამართა. ირაკლი ნადირაძესა და ნაციონალური მოძრაობის რეგიონების ხელმძღვანელებს მეტი ლეგიტიმაციით არჩეული თავმჯდომარე უფრო მოქნილი და აქტიური პარტია სურდა. გამოსავალს ახალ არჩევნებში ხედავენ. ნიკა მელიამ გამოწვევა მიიღო და შიდა პარტიულ არჩევნებში ბრძოლა დაანონსა.